ძნული პასუხი ტრაბახა ჰიტლერს. ჰიტლერმა დაიტრაბახა. სესერეკას ორ-სამ თვეში ავიღებო. 7 ნოემბრის საღოლმსა მე მოსკოვში მივიღებო. ინგლისს ზურგზედ მოვიკიდებ, შიგ ბერლინში წავიღებო. მთელი ევროპის ქვეყნებსა სუფრას ფეხ-ქვეშ დავიგებო. რუსეთს ცხელ-ცხელ ბოლშად შევსჯამ, უკრაინას ქადებათო, საქართველოს დავაყოლებ, შავ ღვინო და მწვადებათო. ბაქოს ნავზე მწვადად შევსწვამ სასომხეთის ლოქოსაო. სააშინყო თვალს ჩაუკრავ ბესარაბელ გოგოსაო. შუა აზიის გაზ, ბამბა, ნავთი, ციმბირ, ტაიგის ტყეველი, სუფრა ჩემს ხელში იქნება ქართველი მათი მმართველი. სტალინმა შემოუტყარა: ადოლფ, ნუ ხარ ტრაბახაო, მანამდე სქისეს მოიტეხ, სანამ მოსკოვს ჩამოხვალო. ციმბირ ტაიგის ტყეველი, ჯავშანი არის რკინისა, შენნი ტყვედ ჩავარდნილები ნახავენ ცივსა ციმბირსა. შენი ვანუშა ჩემს კატუშას ვერ დააღლებს ვერაფერსო. ვოლგიდან რომ გამოაკვეთს, მან ოდესში ჩაზირავსო. ამით ბოლო მოეღება ფაშიზმის თარეშობასო, სესერეკა იზეიმებს 9 მაისს გამარჯვებასო. უფალმა ღმერთმა წმინდად მიიღო სტალინის ბრძრული გეგმები, დაისხნა ფაშიზმისაგან მთელი მსოფლიოს ქვეყნები. მთაში ვარ დაბადებული, იალაღებზე გაზრდილი, ვიც სტალინს ვუწვი ამ ლექსს მე, ილია ღარიბაშვილი.